ძვირფასო მარიამ, როგორ ბრძანდებით? არ მოგიწერიათ რამდენი ხანი? თბილისში აპრილი დაგვიდგა, თავდებით და როგორც ქუჩაში სულში წუმს მარიამ. ელვა ზეცაში, ჭექა და ქუხილი, ქალაქი წვიმების სურნელით მთვრალია მე თქვენი დაკარგვის მომაწვა წუხილი. ამიტომ მოგწერა ძვირფასო მარიამ. ჩემს თავს საოცრად უცნობი რამ ხდება. გარეთ წვიმს, ოთახში ტკივილის ქარია დილით, რომ თქვენი თმა საწოლზე არ მხვდება და თქვენი სიცილი არ მესმის მარიამ. რამდენჯერ სიკვდილის სულ არავითხო. ეს ალბათ ბავშვური სისუსტის ბრალია. ყოველღამ თვითკვლელი ფიქრები მიხმობენ, ყოველღამ მკვდები და ვცოცხლდები მარიამ. დამღალეს ქალებმა, გარბიან უკვალო დამღალეს, ძალიან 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 გადაწყდა. დღეიდან ვიცხოვრებ უქალოდ, გზაც და მილოცნია ძვირფასო მარიამ. წვიმს როგორც სიმღამით ჩუმად რომ გითხარით, მიყვარხართ, მიყვარხართ ძვირფასო მარიამ. მერე თქვენ სწახვედით და სულ და სიზმარი მე ქუჩას გავყევი სველსა და ქარიანს. ძვირფასო მარიამ, თქვენს მანდილს ვინახავ, ნიავს არ ვაკარებ. სულ თავზე ბევლები ნუღელად ტკივილი, მე ბევრი მინახავს. წვიმს როგორც სიმღამით გეგონეთ სრემლები, მერწმუნეთ არ ვტირი, არ ვტირი მარიამ. ჩემი ხსნა ქრისტე და მისი ჯვარია.